Წიგნს ვეძებ ბიძინა იოანიშვილის სიკეთეების შესახებ. Შემთხვევით ხო არ გაქვთ? Რა ჯანდაბადია ბიძინა იოანიშვილი და მისი სიკეთეების კიდე. Ხო, ეგ ცალკე ამბავი მან. Არის ესეთი წიგნი გამოცემული. ასეთი წიგნი მაქვს ბიძინა და კახა დაახვიონ და წავიდნენ. დაახვიონ და წავიდნენ? რაღის. Წიგნის მაღაზიებში მისვლა მას შემდეგ გადავწყვიტეთ, რაც ქალაქის მერმა ბიძინა ივანიშვილის სავარაუდო დასანქცირებაზე კითხვის დასმის შემდეგ მასზე დაწერილი წიგნების გაცნობა გვირჩია. ივანიშვილზე დაწერილი წიგნი ვეძებეთ ყველგან, სადაც ნაბეჭდი პროდუქცია იყიდება. Წიგს ვეძებ ლურჯი ფერის წიგნი უნდა იყოს, ეს ბიძინა ივანიშვილის შესახებ არის წიგნი გამოცემული. Არც გამიგია, შენგან მესმის პატრი. Საჩეილება რომ მივაგო ხო არის ის. ასე ჩაუყევით ამ წიგნებს და შეიძლება ვინმე ჰქონდეს. Mas შემდეგ რაც ყველა ობიექტი უშედეგოდ მოვიარეთ წიგნი ბუკინისტებთანაც მოვიკითხეთ. Იქნებ მაცმენიათ იმ გამოცემების შესახებ, რომლის წაკითხვაც და ოლიგარქის ქველმოქმედებაში გარკვევაც მედიას კახა კალაძემ ურჩია. ზიანი ღამე ბიზინას? ბიზინაზე არის, კი. ანუ ლიანა. ჩვენ ყოლე აქ უნდა ვიმუშაოთ. Ახლა ხედავ რა ხელა ადგილები აქვს ხალხს. კი. ესა ჩემი ადგილია მეზობლის ადგილი. Ახი რომ ხვალე გლახად გეიბუძო ფიზიკაგან დამჩება და ჯობია ზიან ღამეს დავანებოთ თავი და რა გვიჭის იმაზე ვილაპარაკო. Წიგნებიც არის გამოცემული, შეგიძლიათ ისარგებლოთ, ნახოთ და დაინტერესდეთ და სრულყოფილი ინფორმაცია გეკნებათ თუ ვინ არის ბიძინა ივანიშვილი, რა აქვს გაკეთებული ჩვენი ქვეყნისთვის. კახა კალაძემ ამ ინტერვიუს დროს ჯერ კიდევ არ იცოდა, რომ ბიძინა ივანიშვილზე კიდევ ერთი კრიტიკული დოკუმენტი გამოქვეყნდებოდა. დოკუმენტი, სადაც შავით თეთრზე წერია, რომ საქართველოს საჭიროებს დეოლიგარქიზაციას, დეივანიშვილიზაციას. დოკუმენტი მოიცავს კრიტიკას კონკრეტულ პოლიტიკურ სფეროში, საქართველოს ხელისუფლების ქმედებების მიმართაც. ქართული ხალხი დარწმუნებული უნდა იყოს იმაში, რომ ევროპარლამენტი მის ევროპულ მისწრაფებებს სრულად უჭერს მხარს. Რამდენიმე ასეული ტირაჟით დაბეჭდილი წიგნი ბიძინა ივანიშვილის შესახებ 2012 წლისა და 2018 წლის არჩევნების წინ საკუთარი ხელით აქვს დარიგებული გედევან ფოფხაძეს. ივანიშვილის გუნდის ყოფილმა წევრმა კარგად იცის მისი წარსულის და არაფორმალური მართველობის სტილი. ქართული ოცნების ყოფილი წევრის აზრით ეს ბოლო გაფრთხილება, რომელსაც ოლიგარქისთვის შეიძლება დამღუპველი შედეგი მოჰყვეს. Ეს არის ძალიან დიდი გაფრთხილება, აი პირდაპირ აქცენტირება იმაზე, რომ არ შეიძლება მესამე პრეზიდენტი საჯარსულების დაწესებულებაში აწამოდა, მოკლა და არიზურნომის მკურნალობაზე. პირდაპირ არის საუბარი ნიკა გვარამიას შემთხვევაზე და იმაზე, რომ ქვეყანაში მართვაჯულება არ არის. Garda ივანიშვილისა ევროპარლამენტის დოკუმენტში ბევრი წერია მედიის თავისუფლებაზე, პოლიტპატიმრებზე, უმცირესობების დისკრიმინაციასა და სახალხო დამცველზე, მაგრამ ფარატინა ფურცელზე ხელისუფლებამ ვერაფერი ამოიკითხა. Garda ერთი კაცის სახელისა და გვარისა. Ფიქრობენ, რომ მედიის ორბიტაც ივანიშვილის ქველმოქმედების ირგვლივ უნდა ტრიალებდეს. თქვენ იცით, საქართველოსთან მიმართებაში ბიძინა ივანიშვილს აქვს დახარჯული. აი გეკითხები და მიპასუხო. ჯამში საბოლოო ჯამში ფლიანა. დიახ, რამდენი დეტალურად გამიჭირდა. რატო არის ზუფასო? უფრო მეტი ადამიანი იცი, ვინ მეტი დახარჯა? 3 მილიარდზე მეტია. საკითხული გაქვს რა, გამოქვეყნებული? არ, წიგნზე გეკითხები კონკრეტულად. აი მე გეკითხები თქვენ. არ იცი, მეგობარო, მოემზადეთ და მე რა მოგიდა? გურამ მაჭარაშვილს ვკითხეთ, თუ რეზოლუციიდან ვერაფერი ამოიკითხა, წაკითხული აქვს თუ არა და რა დაამახსოვრდა ოლიგარქზე დაწერილი წიგნიდან ისეთი, რაც მათმა ამომრჩეველმა უნდა იცოდეს. ეს კითხვა ქართული ოცნების სხვა წევრებსაც დავუსვით. ბატონო, აი მოემზადეთ, ჩემმა ოპერატორმა ის როგორც აქვს რამდენი არის დახარჯული? აჰა, აი მე თუ არ ვიცი, ჩემი ოპერატორი აუცილებლად დამეხმარა. აი ხოლმე რომ მიპასუხოთ, თქვენ თუ გაქვს წაკითხული? რა? წიგნი ბიძინა ივანიშვილის შესახებ. დიახ, დიახ. ხო არ გახსენდებათ აი რამე ისეთი კონკრეტული ფრაზა, რა ისეთი ნიშნა, აი კაცი ყურადი გულაძე სამი გაფრენი დიდი, აი ამას თუ ეთანხმებით მაინდერს მაგალითად. არ მომზადებული ხარ, არა და მითხარი. ისე არ მომზადებული. არა და მითხარი, მოემზადებო. მე მგონა სერიოზულ საკითხებზე დამელაპარაკებ. სერიოზული არ არის ეს წიგნი? რავი. ან მნიშვნელოვანი. თქვენ თუ გაქვთ წაკითხული, ეს მაინტერესებს. აი კაცი ყურადი გულაძე სამი გაფრენი დიდია. კომენტარს არ ვაკეთებ თქვენთან. თუ გაქვთ წაკითხული ეს წიგნი, რომელიც კახა კალაძემ გვირჩია, რომ წაგვაკითხა, მაინტერესებს, რა მნიშვნელოვანი თუ დაგამახსოვრდათ თუ კი. კახი ხო გირჩიათ რომ წაიკითხა? მე წავიკითხე, თქვენ თუ წაკითხეთ. ხო და დაჯექი და წა. თქვენ თუ წაკითხეთ. ხო, წიგნი მე წავიკითხე. წაკითხული. კითხული გადაწყვეტილებულია. ანუ ესე ასე ვთქვა, საფუძვლიანად არ წაკითხავთ?
იმას, რასაც ინჯიამ თვალი გადააულო შაბათის ფორმულამ დიდი ძიების შემდეგ მიაკვლია. მაინც რას წერენ ისეც მილიარდერის შესახებ, რაც მის ოლიგარქობას შესაძლოა გადაწონიდეს. ესეც 500-ია ტირაჟი და მთელ საქართველოში ძირითადად დარიგდა, მიეწოდა ძირითადად უფრო მეტად ინტელიგენციას. აჭარის მთავრობის ყოფილი თავმჯდომარის თაოსნობით გამოცემულ წიგნს, არც მეტი არც ნაკლები ნოდარ დუმბაძის წიგნის მსგავსად მზიანი ღამე ჰქვია. რამდენიმე ათეული ადამიანის ავტორობით გამოცემული ერთობლივი წიგნი ბერიძესთან ერთად ბათუმელმა მეცნიერებმა, პროფესორ მასწავლებლებმა გოგა ხაინდრავამ და ლალი მოროშკინამ 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებამდე გამოცეს. თუმცა ზოგიერთი მათგანი დღეს ამ ფაქტს ვერ იხსენებს. ევროპარლამენტარები კი თვლიან, რომ ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქია, მაგრამ ზემოთ ხსენებული ავტორების მიერ დაწერილ წიგნში ვკითხულობთ: იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა? იყო ერთი ძალიან ძალიან კეთილი კაცი, რომელიც სულ იმის მცდელობაში იყო, თუ რა გაეკეთებინა თავისი ქვეყნისთვის. როგორ დახმარებოდა გაჭირვებაში მყოფ ხალხს, განსაკუთრებით უყვარდა ბუნება და მისი ბინადარნი. ბუნებაზე თითქოს და განსაკუთრებით შეყვარებულმა ოლიგარქმა კი შეგახსენებთ, რომ ხეების დათხრა მხოლოდ საკუთარ ქვეყანაში არ იკმარა და ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე ცოტა ხნის წინ აფრიკული სახელმწიფოც დააყენა. რაელის ივანიშვილს ევროპარლამენტარების რეზოლუციის შემდეგ რამდენად საყურადღებოა და აუცილებლად შესასრულებელია მოთხოვნები. ოპონენტები ქართულ ოცნებას არასერიოზული ლიტერატურით და ოლიგარქის ქველმოქმედებაზე გამოგონილი ამბებით დაკავების ნაცვლად რეალური პრობლემების მოგვარებას და დოკუმენტის გაცნობას ურჩევენ. ფაქტია, რომ ამ დოკუმენტში არის ნეგატიური შეფასება. ამ ძალიან დეტალური ახსნილი ნეგატიური შეფასება, ეს გვხვდება სიტყვები, როგორც არის რეგრესი, ვარამია საქმე, სააკაშვილი საქმე, მედია პრობლემები. ანუ ჩვენთვის განგაში ზარი არის ერთგვარად, რომ ჩვენ არათუ წინ არ მივდივართ, არც ადგილზე არ ჩერდებით, უკან მივდივართ ამ პერიოდში. მგონია, რომ სამყაროში კაცობრიობამ შექმნა ბევრი საინტერესო წასაკითხი და მაგაზე დროის ხარჯვა არის. სხვა რამე შეგვიძლია წაიკითხოთ, ან მოუსმინოთ, ან უყუროთ სისრულებს კითხოს. კალაძე საერთოდ წიგნი არც ერთი არ აქვს წაკითხული და მე დარწმუნებული ვარ, რომ არც ივანიშვილზე წიგნი არ ექნება წაკითხული, იმიტომ რომ ეტყობა მას, ბევრი წიგნი როგონდეს წაკითხული, ცოტა სხვაგვარად მოიქცეოდა ხოლმე. დატყობებული სააკაშვილი, ციხეში მყოფი მედია მენეჯერები და სხვა კრიტიკული მედიების მფლობელებზე აღძრული საქმეები, ჟურნალისტების დევნა, ზეწოლა, დაშინება, უმცირესობების დისკრიმინაცია და ასე შემდეგ. არსებობს კიდევ არაერთი საკითხი, რომელიც ევროპარლამენტის დოკუმენტშია ნახსენები. როგორც ამ პრობლემების სათავე, ისე ქვეყნის განვითარების დამაბრკოლებლად და შემოქმედად მაინც მთავარი და ნომერ პირველი პრობლემა ბიძინა ივანიშვილია. კარგი მანევრი აქვს ძალიან. კარგად უხვია, კარგი მანევრი აქვს.